კამარჯოპამ მე გიორგი ვარ და თუკი შეხვდით Microsoft Excel-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე თუ რა არ უნდა გააკეთოთ Excel-ში ძალიან არასწორია, როდესაც ნიშნავთ ხოლმე ფლიანსვეც და მაგალითად ვაძლევთ ფერს რაც იწოს თლიანად მილიონზე მეტი სტრიქონის შევსებას ფერით რაც თავის ხრივ ზომაში ძდის ფაილს იგივე რა თქმა უნდა არ უნდა გააკეთოთ არც სტრიქონზე აა ასევე გეტყვით რომ ძალიან ხშირად გვაქვს ხოლმე ასეთი სტილის წღილი а, რომელშიც სათაური გინდა რომ იყოს შუაში, მაგალითად, es იყოს დაუშვათ, zaneba merch center-ი შუაში და es-იც იყოს დაუშვათ შუაში. და ამავე შემთხვევაში გინდა ხომ რომ es მოვნიშნოთ და დავინახავთ რა არის ჯამი, ახაც მოვნიშნოთ დავინახავთ რა არის ჯამი და ამავე შემდეგან sashalo და ამავე შემდეგ. მაგრამ ხშირად არის სიტუაცია, როცა აი es გინდა მოვნიშნოთ, ანუ რეალურად მოვნიშნოთ es-ენიც და ესენიც ერთდროულად, მაგრამ რადგან ჩვენში გვაქვს merge, ამას ვერ გავაკეთებ. ჩვენ ახლა სხვა გამოცავს ქთავავთ. ასე დროს მონიშნეთ ეს უჯრები და კი არ მისდეთ ცნება merge center-ара მე შედით და აი აქ აირჩეთ a center across selection. დააჭერთ ოკეის და აქ თავისით გადმოვა შუაში. იგივე მოქმედება გამოიმეორე თქვენოთაც და მიეცით ძანება center across selection-ი. ოკეი და უკვე ასეთ შემთხვევაში მართლაც მოხდება ის რომ მოინიშნება მთლიანად ეს სივრცე და უკვე გამოყენება შესაბამისი მონაცემები. Араздро сарчартოთ Excel-ში ბორდერების სრულიად. აი 100-ს, ან ეს ძალიან არასწორია და ასევე არა ეფექტური. შეგავამცეთ ყოველთვის გახსოვდეთ რომ გამოიყენოთ მხოლოდ ბორდერი, სადაც გაქვთ ხრილი. დაჭერით Ctrl+A, მოინიშნება სრული ხრილის მონაცემები მეეცით all table და აი ესე გამოიყენეთ is. Рачше хeba შემდეგ ბრძანებას ეს განხლავთ რომ როგორ ჩავწეროთ تاريخის სწორად Excel-ში ან როგორ შეიძლება ვწეროთ დრო სწორად. არასოდეს არ დაწეროთ თქვენეული ვერსიით, ისე როგორც თქვენ მოგწონთ. ყოველთვის უნდა დაწეროთ იმ ვერსიით, რა ვერსიაც თქვენი კომპიუტერისთვის არის მისაყები, რათა იყოს სწორი თარიღი და არ გამოიწვიოს შეცდომა Excel-ში. მაგალითად, თქვენ შეიძლება ხშირად წერდეთ 02.06.2022 და Enter. სინამდვილეში ეს ასე არ არის სწორი, იმიტომ რომ ის დარჩა მარცხენა მხარეს. და არა მარტო იმის გამო რომ არ ცხენამ ხარით დარჩა თუნდაც წერტილებითაც რომ დაઉწერე ამანაც გამოიწვია კიდევ პრობლემა და ასე შემდეგ ვინეიდან ჩემი ექსელის სწორი ფორმა control წერტილმძიმედა ხელის დაჭერით უნდა შევამოწმოთ და ნახავთ რომ თურმე ჯერი წერება თვე შემდეგ რიცხვი შემდეგ კი წელი და ასე გადაამოწმეთ თქვენს ხოლო დროს კი რაც შეგვეხება ეს არის control shift წერტილმძიმით და მიიღებთ უკვე სწორアドレス და აქვე rogor chavzorot ritskhvistorat 35.6 mzimit tu 35.6 tsertilit romelits darcheba marjvena khares isikneba tvoen komp'yutershi stori forma arda arkvat shit sakheli history inglisurat ulisqo history და ეს არ არის ストორი და თქვენ თვითონ ნახეთ რატომ არის ストორი და რაც ასევე ძალიან პოპულარული ეს არის ფილტრის შექმნა რომელიც მინდა ახლა გაჩვენოთ და ხშირად მოズდით ხოლმე ადამიანებს გამდმოაკოპირებ მაგალითად მონაცემს, მივეცი რააც კონკრეტული ნაწილი და აი აქ შეიძლება არის ხოლმე შემთხვევა, რომ შესაძაც მაგალითად ახალ სტატუს განუსაწყოვენ ან თუნდაც რააც კონკრეტულ სტატუს მინიჭებენ ადამიანებს როგორ. მაგალითად რატომ შეიძლება ვიღაცამ უბრალოდ გადაწყდეს, რომ ჰაიდი გაუკეთოს რააც ნაწილს და შემდეგ გადაწყდეს, რომ ყველა ეს მადგანი იყოს მაგალითად არქიტექტორი. ამ შემთხვევაში თუ ამას ჩამოწევენ და გაავრცელებენ დაუშვათ ბოლომდე, ანუ უნდათ, რომ არქიტექტორი იყოს ეს ხალხი, მაგრამ მეരെ გაუშვებენ ხელს ერთი შეხედვით გამოდის რომ თვითონს მართლა წौला ეს არქიტექტორი გახდა, მაგრამ ის ვინც დამალულია არ გაფუჭდა. საქმე იმასშია რომ მე 6-დან მე11-ის ჩატვლის სტრიქონებს რომ გამოვაჭენთ, იქაც ვნახავთ რომ ისინი არქიტექტორები არიან. როგორ მოვაგვაროთ ეს პრობლემა? მოვაგვაროთ ის რომ დავაკოპიროთ ის რაც გვინდა რომ გახდეს წვები, მოვ Уничнот ყველა матგანი, матчорис мо уничтоება, რა თქმა უნდა, დაハйдებულიც, უბრალოდ დავეჭიროთ Alt წერტილმძიმეს და შემდეგ control V. და როდესაც უკვე გახსნით, ანუ გამოვა ჩვენ თემ მონაცემებს და მივცემთ unhide, ხო? აი აქ უკვე დავინახავთ, რომ მართლაც არქიტექტორებს შორის დარჩებიან ისე ეს ადამიანები, ვინც იყვნენ. მადლობა ყურადღებისათვის. არ დაუშვოთ ხოლმე ეს შეცდომები. გამოიყენეთ თქვენი არქის ვიდეოები იმისთვის, რომ გაიღმაოთ თქვენი ცოდნა Excel-ში. რომ მოშხდられますთ რაებით.